რო ჩემს მიმართ სამართლიანი იქნება გადაწყვეტილება აღკვეთი ღონისება დაპატიმრება რათა შესრულდეს კომპანიის ვალდებულებები მიეცეს ჩემს დას მაერჩეულიშვილს რომ განახორციელოს მასზე დაკისრებული პასუხისმგებლობა და მოვალეობა ასევე ვთვლი რომ ადამიანი რომელიც დაპატიმრებულია დექსუსის წარმომადგენელი ვანო ცაგურია მას არ შეიძლება მეტი ბრალი ჰქონდეს ვინემ მე კომპანიის დაფუძნებას, რადგან ის მონაწილეობდა იმ ნაწილში, რაც შეეხებოდა კომპანიის რეაბილიტაციას. ეს განცხადება კომპანია CentPoint-ის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა დღეს საღამოს პროკურატურაში დაკითხვაზე შესვლამდე გააკეთა. ადვოკატი ამბობს, რომ რუსუდან კერვალიშვილის მხრიდან ეს ადამიანური გადაწყვეტილებაა, თუმცა მთავარია, რას მოითხოვს ბრალდების მხარე. ქალბატონი რუსუდანის ეს ნათქვამი უფრო ადამიანური თვალსაზრისით გასაგებია, მაგრამ ბრალდებას თქვათ რა პოზიცია ექნება ეს იმაზე იქნება დამოკიდებული სასამართლო იმაზე უფრო მკაცრ აკვეთღონიზებას ვერ შეუფარდებს ბრალდებულს ვიდრე ამას თქვათ მხარე მოითხოვს ამ შემთხვევაში ბრალდების მხარე უფრო დეტალურად კი პროკურატურაში მისვლამდე რუსუდან კერვალიშვილმა პრესკონფერენციაზე ისაუბრა და განაცხადა რომ წაყენებულ ბრალდებებს სრულად არ გაცნობია თუმცა იზიარებს მათ და აკვეთღონიზებად პატიმრობის შეფარდებას ითხოვს ამის სანაცვლოდ კი კერვალიშვილი ხელისუფლებისგან კომპანიისთვის ხელშეწყობას მოითხოვს რათა შენების მოთხოვნების სრულად დაკმაყოფილდეს. მზად ვარ მაქსიმალურად მაღალი სასჯელისთვის, მხოლოდ იმის ხარჯზე, რომ მოვითხოვ, რომ სახელმწიფომ ყველა მენაშენეს მიუდგეს, არა ლოიალურად, არამედ იმიტომ კი არა, რომ გაგებით მოეკიდოს, გაითვალისწინოს ომი, ფორს მაჟორი, გაითვალისწინოს ის მდგომარეობა, რომელშიდაც სისხლის გადაკეტვა ამ პერიოდში აყენებს მენაშენეებს და ჩაატაროს ის ღონისძიებები, რომელიც თავის დროზე, რომელიც მეგონა, რომ კონკრეტულად იქნებოდა გათვალისწინებული. რუსუდან კერვალიშვილმა დღეს იმ მიზეზებზე და ვითარებაზეც ისაუბრა, რამაც კომპანიის განვითარებას პრობლემები შეუქმნა. ამის მიზეზად მან 2008 წლის ომი და საქართველოში არასტაბილური პოლიტიკური სიტუაცია დაასახელა. კერვალიშვილი ამბობს, რომ CentPoint-ში არსებული რთული ვითარების შესახებ 2010 წელს იუსტიციის მაშინდელ მინისტრს ზურაბ ბადეიშვილს უამბოდა კომპანიის მდგომარეობიდან გამოსვლის გეგმაც გააცნობეს. შემდეგაც CentPoint-ის მართვაში დექსუსი შევიდა. მათი პირველი ნაბიჯი იყო პიარ აქციის ჩატარება დიდობე პლაზაში, სადაც მათ დაიწყეს სამწუხაროდ და ჩემთვის გაუგებარი მიზეზებით კომპანიის დამფუძნებლების დემონიზაცია და განაცხადეს პირველივე შეხვედრაზე თქვენ მოგატყუეს რჩეულიშვილებმა. გადაგაგდეს. ამიტომ თქვენ უნდა გადაიხადოთ სხვადასხვა თანხა, დაუშვათ რაღაც გარკვეული თანხები, თუ გინდათ რომ დასრულდეს თქვენი ბინა. ჩემი აზრით ეს იყო გამოუცდელობა. ეს იყო არასწორად დაგეგმილი სტრატეგია. ისინი ფიქრობდნენ რომ პროცესიდან მაიას და ვახტანგის გამოთიშვა საკმარისი იქნებოდა კომპანიის კომპანიაში იმ გადაწყვეტილებების მისაღებად, რომელიც მათი ხედვით იყო უფრო სწორი. ზურაბ ბადეიშვილთან გამართულ შეხვედრაზე საუბრობს ვახტანგ რჩეულიშვილიც, თუმცა მისი განცხადებით დახმარების ნაცვლად კომპანიიდან მაია რჩეულიშვილი და რუსუდან კერვალიშვილი გამოუშვეს. მართვა კი დექსუს გადააბარეს, რომელსაც მისი თქმით რეალურად დედაქალაქის მერი გიგი უგულავა განაგებდა. უგულავაც იყო მან და ეროვნული ბანკის პრეზიდენტიც იყო მან და თვითონ მაია და რუსუდანი სათხოვნელად იუსტიციის მინისტრანაც იყო დახმარების მაგივრად. ესე კომპანიიდან მაიას და რუსუდანის გამოუშვეს, დასვეს დექსუსი და დექსუს შერჩეული იყო გიგის. უგულავას არც უარყოფდა ამას არასოდეს და მართავდა კიდევ ყველა ნებისმიერ საგზე მიღოდა უგულავასთან და იმ ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტთან. ვახტანგ რჩეულიშვილის განმარტებით დექსუსმა დაახლოებით 93 მილიონი დოლარის ქონება გადასესრა, საზოგადოების წინაშე აღებული ვალდებულებების შესრულებას უნდა ყოფნოდა. რჩეულიშვილის თქმით, ეს ვალდებულებები დაახლოებით 92.5 მილიონ დოლარს შეადგენდა, რომელშიც არ შედიოდა გადასახადები, რის გამოც მათ სახელმწიფო საშეღავათო რეჟიმის თხოვნით მიმართეს, სახელმწიფომ კი კომპანიის მართვის უფლება დექსუს გადასცა. გარკვეული დახმარებაც გაუწია, თუმცა დექსუსმა მოსახლეობა მაინც არ დააკმაყოფილა. გადასახადების გადახდას დღეს და იმას არ ყოფნიდა ფული. ჩვენ შევედით ხელისუფლებაში, ამიტომ მიმართეთ თხოვნით რუსას საშეღავათო რეჟიმი, გვითხრეს თქვენ წადეთ, ჩვენ დავნიშნოთ ჩვენ ხალხს, იმად მივცეთ და მისცეს ყველაფერი, საშეღავათო რეჟიმი, მთელი ჩვენი ქონება, გაუყიდეს კიდევაც მედიკოსების პროგრამაში და ფული მისცეს პირველი 5 მილიონი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ რაღაც ეტაპზე მე რომ მკითხო, წინა საარჩევნო პრობლემები უფრო სერიოზული გაუჩნდა ეროვნულ მოძრაობას და იქით გადაიკაჩა ფული, აბა სხვანაირად მე ვერ ავსნე. ფული ჰქონდათ, ხარდაჭერა ჰქონდათ, ყველაფერი ჰქონდა და ხალხს არ მისცეს არაფერი. ეხლა მაერო დაბრუნდა ასეულობით ადამიანს უცებ გადაუფორმა ბინები. არ შეეძლო ამის გაკეთება დექსუსს.
მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით საგანგებო განცხადება გაკეთდა დღეს კომპანია დექსუსში. შეულიშვილები აცხადებენ, რომ მათ ვიღაცამ დააძალა, ზოგჯერ აცხადებენ, რომ მათ კომპანია წაართვეს, ზოგჯერ აცხადებენ, რომ თავისი ნებით გააფორმებს. ანუ ძალიან ხშირად არა ასე ვთქვათ ერთგვაროვან ინფორმაციას არცელებენ. ერთმანეთთან შეხვედრა მოხდა მერიის დახმარებით. შეხვედრაზე მე უგულავაც იყო მათ შორის და რეალურად მერიის როლი ამაში იყო მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ერთმანეთი გაგვაცნეს ამ თემიდან გამომდინარე. ყველა კომერციულ პირობაზე ჩვენ მოვილაპარაკეთ დამოუკიდებლად, გაფორმდა ხელშეკრულება, დავიწყეთ რეაბილიტაცია და საკმაოდ წარმატებულადაც მიმდინარეობდა ეს რეაბილიტაცია. დაინტერესებული ვიყავით, ასე ვთქვათ, პრობლემური კომპანიების რეაბილიტაციაში. ანუ ისეთი დრო იყო ზოგადად ბაზარზე, რომ ასეთი ბიზნეს კეთების კარგი შესაძლებლობა იყო და უბრალოდ დროში მოხდა ამის ისე დამთხევა, რომ ჩვენი ინტერესი არსებობდა და მაგათ მხრიდანაც ინტერესი არსებობდა რა. 11 მილიონ ლარზე მეტი ოდენობის თანხის უკანონოდ მისაკუთრებაში პროკურატურამ ცენტრპოინტის დამფუძნებლებს მაიერჩეულიშვილსა და რუსუდან კერვალიშვილს ბრალი გუშინ წაუყენა. მაიერჩეულიშვილი ამბობს, რომ თავისი უდანაშაულობის დამტკიცება და 11 მილიონის მითვისების ბრალდების გახარწყლება სასამართლოზე შეეცდება. ცენტრპოინტის დამფუძნებლებთან ერთად ბრალი დექსუსის დამფუძნებელს ივანე ცაგურიასაც წაუყენეს, თუმცა ცენტრპოინტის ხელმძღვანელობისგან განსხვავებით ცაგურია დააკავეს და წინასწარი დაკავების იზოლატორში მოათავსეს. საქმეში ბრალდებულებს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 11 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ.